ეს ახლავთ ის მანქანა, რომელიც ელოდებოდა გიორგი ჭანტურიას წასაყვანად და იდგა ზუსტად ამ მდგომარეობაში. ახლა ჩვენებას მოგცევენ ის პირები, რომლებიც შეესწრნენ თავდასხმის ფაქტს. გოჩა, თქვენ ხართ შემსწრე ამ თავდასხმის ფაქტისა და თუ შეიძლება აღწერეთ, რაც გახსოვთ. Კერძოდ, რა პოზაში იდგა გიორგი ჭანტურია ამ სროლის მომენტში, რამდენი სროლა გაიგონეთ, რა მიმართულებით და ასე შემდეგ. ესე იგი, რო გამოვედით ჩვენ, ჩავსვით ირინა მანქანაში, ეს ნელა წამოვედით, ჩავაჯინით ირინა მანქანაში და ველოდებოდით ჩვენი პარტიის წევრს უნდა მოეტანა ბიბლია, რომელზეც ფიცი მიიღეს კონგრესმენებმა. ირინა ჩავსვით, გია იდგა დაახლოებით აი ესე და აი თქვენ სადაც გიხართ, აი ესე ვიდექი მე. ესე იგი სახით რუსთაველის პროსპექტის მიმართულებით. რუსთაველის პროსპექტის მიმართულებით. და თან ელაპარაკებდა ჩვენს მეგობარს, აქ მძღოლი ვინც იყო. ამ დროს გავიგონეთ გასროლის ხმა. აი ესე რუსთაველის პროსპექტის ხრიდან გასროლის ხმა და უცებ ინსტინქტურად სროლის ხმაზე ყველამ რეაგირება მოახდინეთ, ხელი რომკა გია მოიკიდა ცოტა ხნის განმავლობაში ხელი თქვენი დექით იქ სადაც ახლა მევდგავარ, აი სადაც თქვენ დიხართ ზუსტად აი აქ ვიდექით ის და გია იდგა ზუსტად აი ეს, იმიტომ რომ ირინასაც ელაპარაკებოდა და გრიშასაც ელაპარაკებოდა. ამ სროლის ხმის შემდეგ გიამ ხელი რომ მოიკიდა აი ეს კლავზე, მე უცებ მანქანა გავაყიდე და ჩავაგდე გია მანქანაში. ინსტინქტით იგრძენით თუ? ინსტინქტით ვიგრძენით, რომ უკვე რაღაცა თან კონგრესის მსვლელობა მიდიოდა და სროლის ხმა აქ ისე არ იქნებოდა უბრალოდ. ჩავაგდეთ მანქანაში, რომ შემოუტრიალეთ, უკვე აღარაფერი აღარ ჩანდა, უკვე ვერ დავინახეთ, უკვე ხალხმა არეულობა დაიწყო, გამოვარდნენ ვინისროლა, რა ისროლა და უცებ რომ ჩავიხედე მანქანაში, გია მითხრა, გოჩა, გონი დაჭრილი ვარო. და ხელი რო შევიყავით უკვე სისხლი მოძიოდა, ჩავხდით მანქანაში და წავიყვანეთ უკვე აქ ბალნო ის ლეჩკომბინაცია ძახიან სამონტროფოს აი.